განვაგრძობთ თხრობას იმ კონკრეტული ქართული 452 ტაძრის შესახებ, რომლებიც შეტანილია ეპისკოპოს ბასგენ მიზარხანიანის სიაში, სომხური სამოციქულო ტაძრების საქართველოში და რომელთა დაბრუნებას ითხოვს სომხური მხარე. გადაცემას ქართული ხელოვნებათმცოდნეობის ერთ-ერთი ფუძემდებლის, შალვა ამირანაშვილის ამონარიდი დავიწყებთ. Kartuli arkitektura arsebitat განსხვავდება სომხურისგან. Მიუხედავად იმისა, რომ უკანასკნელი შენობის გარეგან გაფორმება სათანადო ადგილს ანიჭებს, ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლები საერთოდ უფრო მაღალ პროპორციებს იცავს, ვიდრე სომხური, რომელიც გაცილებით უფრო მძიმე და შედარებით უფრო დაბალი პროპორციების კანონს ექვემდებარება. Ქართულ არქიტექტურაში გუმბათი მოთავსებულია შენობის ცენტრში, ან საკურთხევლის აფსიდის მახლობლად. Სამხურში კი პირიქით, გუმბათი უახლოვდება შენობის დასავლეთ ნაწილს. Მიუხედავად სამუელ კარაპეტიანის მტკიცებისა, რომ ჯავახეთი სომხური კულტურის ორგანული ნაწილი იყო, ასეთი რამ არ არსებობს. ასეთი რამ არ არსებობს. არ არსებობს იმიტომ, რომ ჯერ ერთი ჯავახეთში ეპიგრაფიკის თვალსაზრისით, ეპიგრაფიკის ქართული ეპიგრაფიკა არის დაახლოებით 300-მდე. 300 ეპიგრაფული ნიშნავენ ამოკვეთილი დაბედარული წარწერა. Ფრესკული წარწერები არ არის ჯერ შესწავლილი და ის არ შესწავლილია ქართული ფრესკული წარწერა. ხოლო სომხური ეპიგრაფიკა 50-60-მდე ვერ ცადის. Და პირველი ქართული ეპიგრაფიკული ძეგლი მე-17 საუკუნეში. ამდენად ეს მხარე, ეს ჯავახეთის ეს მხარე თავისი ოდითგანვე, თავისი კულტურით, თავისი განათლებით ყოველთვის იყო ქართული და რჩება ქართული. ჯავახეთში არის სასაფლაოებზე ქართულ სასაფლაოებზე ესა ზონორფიულ ძეგლებს ეძახიან, ესე იგი საფლაოებზე აგებული, აი მაგალითად მეცხვარე გარდაიცვალა, ცხვარი არის ის გამოკვეთილი ქვაში, ეს მწყემსი, ცხენოსანი და ასე აყვანი და ასე შემდეგ. ეს ძეგლები როგორც მითხრეს, გააქვს საქართველოდან, საქართველოს ესიდებიან და ის აღდება როგორც არაქართული ძეგლი. მიხეილ თამარაშვილი, ქართველი კათოლიკე მღვდელი, აღნიშნული მოვლენების შესახებ წერდა. კიდევ ერთი ბრალდება ჩვენი ერის მიმართ, რამაც თავის დროზე ილიას კალამია აღებინა ხელში და მსოფლიო პუბლიცისტიკის შედევრი ქვათა ღაღადი შეაქმნევინა. Საუბედუროდ ქართველებს არავითარი ამბიცია არ გააჩნია იმისთვის, რომ ეს უმნიშვნელოვანესი ნაწარმოები ითარგმნოს მსოფლიოს ძირითად ენებზე და გავრცელდეს ყველა ქვეყანაში. მდგომარეობა ასეთია. ვინაიდან რუსეთმა 1801 წელს დაარღვია გეორგი ერსის ტრაქტატი, გააუქმა საქართველოს სამეფო ტახტი, ბაგრატიონების დინასტია გადაასახლა რუსეთში, ხოლო საქართველო დაყო გუბერნიებად, მიუერთა რუსეთს, მოახდინა ოკუპაცია. ოკუპაციები ანექსია. ეს ეკლესიები აშენებული არის ამ ოკუპაციის შემ 1801 წლიდან 19 საუკუნის ბოლომდე. ეს ეკლესიები აგებული არის რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციის პერიოდში. ამიტომ ამდენად ეს ეკლესიები არ ექვემდებარება გადაცემას. რატომ? იმიტომ რომ საქართველო რუსეთის სამართალ მემკვიდრე არ იყო და არც ახლა არ არის. ამდენად ეს ამის გადაცემა სამართლებრივად გამომართლებელი არის. ასეთ მცირე რეგიონში ამ რაოდენობის, ესე ვთქვათ, ეპიგრაფიკული ძეგლის არსებობა ღიად, ესე ვთქვათ, უჩვენებს თუ რა სახის წერილობითი კულტურა იყო აქ, რა ენაზე ახდენდა ადგილობრივი მოსახლეობა თავის იდენტიფიკაციას, რა ენაზე თხოვდა შენდობას, ღვთისმსახურება რომელ ენაზე მიმდინარეობდა, აღმსარებლობა რომელ ენაზე მიმდინარეობდა და ასე შემდგომ. ეს იყო ძალიან დიდი კულტურის კერები შუა საუკუნეების საქართველოს, რაზეც მეტყველებს როგორც აქაური წერილობითი კულტურის ძეგლები, მეტყველებს აქაური ხელნაწერები და ეს ხელნაწერები დღეს საქართველოს სხვადასხვა სიძველეთ საცავებში და მათ შორის ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ინახება. როგორც ვხედავთ, წმინდა ილია მართლის დროინდელი პრობლემა დღესაც აქტუალურია საქართველოში და როგორც არასდროს საჭიროებს ამ პრობლემის გაანალიზებასა და სათანადო გზების გამონახვას მის გადასაჭრელად. Მე ვეცადე და ვერ დავადგინე ვერაფრით
Atas bolu ot ozda kutsuz kanma olubaşı sadece cevap etti ramdeni ahali son kureklesi aşında iki de ramdeni ne var tuğen ne ramdeni umur tu. Ekle mi maksın o baro aragi yalıyor sopeli ahal kalak iz rayonşı. Ta ahal soymas son kureklesi aşene be Rusya çivi gaz gamdi drebul milyoner sonraki çamuvi de aşenirs. Ver afet ver gavi es ver davat gün es ahaks ne var tu tuarap ne var tu aşenirs. Tres ver davat gün de otçis rezyonla başıra işit. Aramın arizle vamsın o bas. Արվիցի արավ թաղնուսկոլի շեսաբամիս օրգանում էր մինացունդա գասես դու կաշլայդում լեղուլի արվիցի։ Մագրա շուլերտը մեմ այս դավատգեն մագասր, այությալվը դավատգեն։ Իմտով սաճիրու հարշել է բա սխիս տերիտորի Սատ արիս բատոնելու Սակարթվելոս տերիտորիասը ամդենի սոմխուրի եկլեսիը, դա թուն ամդույլ է տարիս, մաշին էս կեղանը Սակարթվելո աղարգով պիլա։